So stream-ი ჩავთ. Stream is on. Გადია რა უნდა. ანუ მე დავიწყებ იმის მერე, ანუ ბაღდად ჩართული თუ გათიშული. ანუ ვიდეო კამერა ხო მარტო გათიშული. ბაღდად მე ჩართოს ვიდეო კამერა. პარმა მითხრა უთხარი. ყველგან ძალიან ცხელა ეთყობა. ჭოპორტი ფანჯარა აღია. სუბდიჩი ირაკლის ცხელა აშკარად. ბაღდას ისე ცხელა რომ კამერაც გათიშეს. ბაღდაც აი ჩარტი всё. ბაღდას ცხელა. ხო, აბა ясно. მეგობრებო, მოგესალმებით, დავიწყოთ მაშინ. წამთი ბიჭო. ხო, ანუ ეხლა რა მინდა გითხრათ. ესე იგი, წინაზე როგორც გახსოვთ, გავიარეთ მემკვიდრეობითობი. ეს იყო ერთ-ერთი თვისება ობიექტზე ორიენტირებული პროგრამირების. სულ აქვს სამი თვისება ობიექტზე ორიენტირებული პროგრამირებას. ერთი არის ინკაპსულაცია, ეს რაც უკვე ვისწავლეთ, ანუ ინკაპსულაცია არის, რომ აი ცვლადების მხედველობის არეები იყოს მაქსიმალურად დახულული და პირდაპირ ზემოქმედების საშუალება რო არ გქონდეთ სხვა გარე ტიპებს გარედან იმ კლასის ველებზე. ანუ რო ვერ შეძლონ ინფორმაციის ჩაწერის დროს მნიშვნელობის გაფუჭება. ანუ რაზეც უკვე საუბრობთ სიტყვაზე ასაკის შემთხვევაში არ შეიტანონ 519 ან -2 და ასე შემდეგ. ანუ ყველაფერი უნდა იყოს დახურული და უბრალოდ იმ დახურულ ველებზე წვდომა რო შეიძლებოდეს მხოლოდ რაღაცა სხვა ფილტრების გავლით. ეს იყო ინკაპსულაცია. შემდეგ წინა ლექციაზე ჩვენ ვისაუბრეთ მემკვიდრეობითობაზე. მემკვიდრეობითობა არის თვისება, როდესაც შეუძლია რომ ერთმა კლასმა გამოიყენოს მეორე კლასის, ერთ კლასს შეუძლია რომ გამოიყენოს მეორე კლასის ველები და თვისებები თავისთვის. ხო, ანუ როცა ერთი კლასი არის მეორე კლასის შვილობილი, ამ შემთხვევაში შეუძლია რომ ერთ კლასს ანუ შვილ კლასს გამოიყენოს მშობელი კლასის ველები. ეხლა რაც შეეხება დავალებებს, ხო, ანუ ძირითადად სიტუაცია არ შეცვლილა, ისევ სულ 5 ადამიანი არის, ვინც დავალებებს არ აკეთებს და სულ არის სისტემატიურად ადამიანების ჯგუფი, ვინც დავალებებს აკეთებს. და როგორც წეგან პარმა მითხრა, მე დაგვრჩა დაახლოებით და დღეს არის მე-13 ლექცია, თუ არ ვცდები. კი, მე-13 ლექცია და დღეის გარდა დაგვრჩა, მეგობრებო, კიდევ 5 ლექცია. ნუ მე-14, მე-15, მე-16, მე-17 და მე-18. ამ 5 ლექციის განმავლობაში უკვე C# აღარ შევეხებით, ნელ-ნელა სხვა თემისკენ მივდივართ. აი ხა დღეს აგიხსნით რაღაცებს და მე დავალება შესაბამისი იქნება. და მინდა რომ დავალებები გააკეთოთ, ვინცაც გინდათ რომ მოკლედ შემდეგ ეტაპზე გადახვიდეთ. ეს მინდოდა რომ მეთქვა, ანუ ისე მივდივართ რომ სავარაუდოდ გამოიკვეთება და გამოიკვეთა ის 6 ადამიანი, 5 ადამიანი, ვინც გადავა შემდეგ ეტაპზე რიცხვს მე ვნახავთ, ანუ იმის მიხედვით ვის რამდენი პროცენტი ექნება გაკეთებული დავალებების. და მოკლედ დღეს უკვე აღარ ვსაუბრობ C#-ზე, გადავდივარ სხვა თემაზე. რაც შეეხება C# თუ რაიმე კითხვა, ნუ ეხლა მოკლედ გავივლი წინა ლექციაზე რაც გავიარეთ, მაგრამ თუ რაიმე კითხვა იქნება თვითონ C#-თან დაკავშირებით, ნებისმიერ დროს დღეს შეგიძლიათ რომ დამისვათ და ასევე შემდეგ ლექციამდე, იმიტომ რომ უკვე ნელ-ნელა გადავდივართ იმ თემაზე, რაც ჩვენ ძირითადად უნდა ვისწავლოთ. ხო, ჩვენ უნდა შევისწავლოთ პროფესია, რომელიც არის ჩვენ უნდა შეგვეძლოს ვებგვერდის გაკეთება სრულყოფილად, ანუ რაც შეეხება ვებგვერდის წინა ნაწილს, უკანა ნაწილს, სადაც ლოგიკა წერია C#-ზე და ასევე მონაცემთა ბაზის შექმნაც უნდა შეგვეძლოს. ამიტომ უკვე დროა რომ ჩვენ ნელ-ნელა გადავიდეთ და წავიწიოთ მაგ თემისკენ ცოტა წინ. ამიტომ დღეს აგიხსნით ზოგადად როგორ მუშაობს ვები, როგორ მუშაობს ვებგვერდები და ის ტექნოლოგია რაც ჩვენ უნდა ვისწავლოთ, როგორ არის მოწყობილი.
ამისათვის ახლა მე ძალიან მარტივ პრეზენტაციას გავხსნი. Ну, ეს პრეზენტაცია ძირითადად არაფერია, უბრალოდ რაღაც რო იყოს გაშვებული ეკრანზე, სანამ მე რაღაცებს აგიხსნით, მინდა რომ იყოს გახსნილი ეს პრეზენტაცია. და მოდი მაშინ დავიწყოთ, ესე იგი ახლა ჩავთავ ვიდეო ჩავთე. და მოკლედ დღეს მინდა გესაუბროთ საერთოდ როგორ არის მოწყობილი ვებ პლატფორმა, ანუ საერთოდ როგორ მუშაობს ვებგვერდები, ნებისმიერი სახის ვებგვერდებზე მაქვს საუბარი, არა კონკრეტულად იმ ტექნოლოგიაზე გაწყობილი ვებგვერდებზე, რომელიც ჩვენ უნდა ვისწავლოთ და დღეს საერთოდ აზრზე მოვალთ ვები როგორ მუშაობს, რა არის ვები, რა ნაწილებისგან შედგება ვები და ასე შემდეგ. მოკლედ თვითონ ვებგვერდი აი ესე რომ გქონდეს. ანუ თვითონ ვებგვერდი მეგობრებო შედგება ძირითადად სამი ძირითადი ნაწილისგან, ხო? აი რაც ამ სურათზეა ახლა ნაჩვენები, აი ამ ფოტოზე რაც არის ნაჩვენები. ანუ ვებგვერდზე მოკლედ საუბარი მაქვს ნებისმიერი სტილის, ნებისმიერ ტექნოლოგიაზე აწყობილ, ნებისმიერი სახის ვებგვერდზე. ვებგვერდი რო განსაზღვროთ რა არის, ანუ ვებგვერდი არის პროექტის ტიპი, რომელიც იხსნება ვებ ბრაუზერში. თუ ვებ ბრაუზერში არ იხსნება, ის არ არის ვებგვერდი. მაგალითად, ვებგვერდი ვერ იქნება მობილურში ჩაწერილი აპლიკაცია. ასევე ვებგვერდი ვერ იქნება Skype, ჩვენ შემთხვევაში, იმიტომ რომ Skype იხსნება კომპიუტერზე, ყენდება კომპიუტერზე და შემდეგ ეშვება იქიდან, ხო? ანუ ვებგვერდებზე მაქვს საუბარი ძირითადად მივხვდით რაზეც. ვებგვერდების გასახსნელად კომპიუტერში არის საჭირო რომ დააყენოთ ბრაუზერი. ანუ თქვენ თუ გინდათ რომ რაიმე ვებგვერდი ჩატვირთოთ თქვენ კომპიუტერში და რაიმე ვებგვერდზე რო შეხვიდეთ, ანუ ვებსაიტზე, არ აქვს მნიშვნელობა, თქვენ უნდა გეყენოთ კომპიუტერში ბრაუზერი. ბრაუზერები არის რამდენიმე ტიპის, ერთ-ერთი ბრაუზერი, რომელიც მოყვება ჩვენს ოპერაციული სისტემას თავიდან არის აი ეს არის რამდენიმე ბრაუზერი, რამდენიმე ძირითადი ბრაუზერი, ხო, რომელსაც დღესდღეობით ბევრი ხმარობს, ხო? ანუ ჩვენ კომპიუტერს რაც მოყვება ხოლმე Windows არის Internet Explorer-ი, რომელიც არ არის მთლად კარგი ბრაუზერი და ამაზე ესეთი ხუმრობაც არის, რომ ანუ Internet Explorer-ს მხოლოდ ვიყენებთ ერთხელ, როდესაც ახალი გადაყენებული გვაქვს Windows-ი და გვინდა სხვა ბრაუზერის გამოწერა. ანუ სხვა ბრაუზერი არ აყენია და რამე ბრაუზერში ხომ უნდა შევიდეთ, რომ იმ სხვა ბრაუზერი რო გამოწეროთ და ამისთვის ვიყენებთ Internet Explorer-ს. ასევე კიდევ ძალიან ბევრი ხუმრობებია, რომ Internet Explorer-ი არის ბევრად ნელი ვიდრე ნებისმიერი სხვა ბრაუზერი და სიტყვაზე სხვა ბრაუზერები თუ პასვორდს გვაძლევენ რაღაცა request-ზე 10 წამში, ეს გვაძლევს 30 წამში, ან 40 წამში და ასე შემდეგ. ანუ ძალიან ბევრს ხუმრობენ ხოლმე Internet Explorer-ს. ეს რეალურად მოხდა, იმიტომ რომ სულ პირველი ვერსია Internet Explorer-ის, როცა Windows-მა დაიწყო თავისი ბრაუზერის კეთება, იყო ცუდი, განსხვავებული იყო და იმ სტანდარტებში არ ჯდებოდა, რა სტანდარტებში სხვა ბრაუზერები ჯდებოდნენ და შემდეგ მიყვა და Internet Explorer-ი განვითარება იყო უფრო ნელი და საერთოდ არც არავინ არ ხმარობს. ძირითადად ხმარობენ ხოლმე ისეთ კომპანიებში, სადაც მარტო Windows კომპიუტერია და ის Windows-ის კომპიუტერი უნდა იხმარონ, სხვა მეტი არაფერი. ერთ-ერთი ყველაზე კარგი ბრაუზერი, რომელსაც ბევრი ადამიანი ხმარობს დღესდღეობით სოფლიოში და რეკომენდაციასაც უწევენ, ბევრი ვებ დეველოპერი რეკომენდაციას უწევს, ეს არის Google Chrome. აი მე რაშიც მაქვს ახლა გახსნილი, სავარაუდოდ თქვენს მაგაში გექნებათ საიტები გახსნილი, ვებგვერდები და ეს არის მისი ლოგო. და ასევე ძალიან პოპულარულია Mozilla Firefox-ი ბრაუზერებში და ასევე Opera. ანუ რაღაც ფიჩერები ყველას აქვს, ვიზუალი თითქმის ყველას ერთნაირი აქვს, აქ არის ჩასაწერი ვებგვერდის ჩასწერი ლინკი, შემდეგ enter-ს აკლიკავ და იმ ვებგვერდზე შეყავხარ და ამ ქვედა პანჯარაში გიხსნის ყველაფერს. ანუ მაცადე თუ შეიძლება. ოკეი. ეს არის მეგობრებო ძველი ვებ ბრაუზერი. ერთ-ერთი ყველაზე ძველი ვებ ბრაუზერი და როგორც ხედავთ არის ძალიან რთული არის, ხო, მოკლედ რაღაც ზევით ძალიან ბევრი ღილაკი აქვს, რომლის დანიშნულება თქვენ არ იცით და ან საერთოდ ყველასთან მაუსს უნდა მიიტანო, ან უნდა დააკლიკო, რომ ნახო რა არის და რისგან შედგება და ამაზე უფრო ძველი ბრაუზერი რო განახათ, ის კიდევ უფრო ცუდია და კიდევ უფრო ძველი არის და კიდევ უფრო გაურკვეველია არატექნიკური ადამიანისთვის. ეს არის Mosaic ერქვა მეგობრებო ამ ბრაუზერს და ეხლა არის გახსნილი ვებგვერდი Yahoo. ну ძალიან ძველია, მოკლედ ეს სკრინი. ეხლა რაც შეეხება როდის საერთოდ გაჩნდა საერთოდ საჭიროება რომ შეექმნათ
შეექმნათ ბრაუზერი და საერთოდ ვები როდის შეიქმნა. ეხლა ეს რომ ვნახოთ. ერთი ესეთი წიგნია, რომელიც ანდრო ასათიანის მიერ არის შედგენილი. რომელსაც ქვია სოციალური მედია სკოლაში და მოკლედ თუ დაგაინტერესებთ მე თქვენ თვითონ შეგიძლიათ ნახოთ ეს წიგნი სოციალური მედია სკოლაში ესე ქვია და მოკლედ ამ წიგნში არის საერთოდ ანაბანა ინტერნეტის და ვების და ძალიან მარტივ ენაზეა საერთოდ დაწერილი ყველაფერი, როდის იყო პირველი კავშირი მსოფლიოში, ეს არის საერთოდ ინტერნეტის რუქა, ესე უხეშად რო ვთქვათ, ხო, ანუ ცენტრალიზებული წერტილი ინტერნეტს არ გააჩნიან. ესეთი ლექცია თქვენ არ ქონიათ, ამიტომ ახლა მე ჩაგიტარებ დღეს მე მოგიყვებით ამ რაღაცებზე, ანუ ინტერნეტის რუქა არის, როდის სწორედ ერთი ცენტრალიზებული წერტილი ამას არ აქვს ინტერნეტს, ანუ თუ თქვენ მოგინდებათ რომ გათიშოთ ინტერნეტი რომელიღაც წერტილს თუ გათიშავ ყველაფერი არ გაითიშება, ანუ განსხვავებით თვალზე ტელეარხისგან, ტელეარხებისგან შეგიძლიათ ანძა გათიშოთ და შემდეგ ის ანძა რომელ ქალაქში მაუწყებლობს, ან შეგიძლიათ იმ ტელევიზიის რაღაც პულტიდან გათიშოთ ის ტელევიზია და ყველგან გაითიშება. მაგრამ რეალურად ინტერნეტთან ეგეთი სიტუაცია არ არის, ეს არის დიდი ქსელი. და ეს წერტილები წარმოადგენთ რომ არის ჩართული მოწყობილობები ამ ქსელში. ნუ მოწყობილობები არა, უფრო დიდი სასერვეროები, რომლიდანაც მე ინტერნეტი ნაწილდება. და ცენტრალიზებული წერტილი არ აქვს. სიტყვაზე შენ თუ ეს წერტილი გაითიშება ამ მომხმარებლებს მხოლოდ ინტერნეტი, დანარჩენი ინტერნეტი ჩვეულებრივად მიეწოდება მთელ ქსელს. ან თუ აი ეგ ერთი წერტილი გათიშე, ერთი წერტილიდან მეორე წერტილამდე რომელიც და იმ გზაში თუ ერია ეს წერტილი და ეს წერტილი თუ გათიშე, ერთი წერტილიდან მეორე წერტილამდე სხვა გზას იპოვის ინტერნეტი და სხვა გზით მივა იმ წერტილამდე, ხო, ამის პრობლემა არ იქნება. პირველი კავშირი, რომელიც შედგა ამ ინტერნეტის საშუალებით და რომელიც იყო რეალურად შიდა ქსელი, ორ კომპიუტერს შორის მოხდა ამერიკაში. წელს სიმართლე გითხრათ ვერ გეტყვით, კაბელით იყო ერთმანეთთან დაკავშირებული ორი უნივერსიტეტი და რაღაც სიტყვის გაგზავნა სცადეს ერთი უნივერსიტეტიდან მეორეში არსებულ კომპიუტერულ მოწყობილობაზე. და ნუ ვერ შედგა კავშირი, გაწყდა კავშირი შუა გზაში, რაღაც კონკრეტული ასოების გაგზავნა შეძლეს და რაღაც ასოების გაგზავნა ვერ შეძლეს. და შემდეგ უკვე წამოვედით ევროპაში, CERN-ში, ეს არის ლაბორატორია, რომელიც აი კოლაიდერი რო არის ძალიან დიდი ატომებს რო აჯახებენ, იცით ალბათ ეგ ადგილი. მანდ შეიქმნა მეგობრებო პირველი ვებგვერდი. მოკლედ ეს პირველი ვებგვერდის შემქმნელი იყო ტიმ ბერნეს-ლი, ესეთი პიროვნება. ხო, ახლა აქ არ არის ეს პიროვნება, აი გაჩვენებთ ტიმ ბერნეს-ლი, რომელიც იყო ერთ-ერთი აი ეს კაცია, რომელიც ახლა ცოცხალია, რომელიც იყო ერთ-ერთი მეცნიერი CERN-ში და მოკლედ ესეთი პრობლემა ჰქონდა. რომ მოკლედ ამ მეცნიერს, როდესაც უნდოდა რა ის არის პირველი კომპიუტერი, რომელზეც შეიქმნა პირველი ვებგვერდი. და მოკლედ ამ მეცნიერს ჰქონდა ესეთი პრობლემა, რომ როცა უნდოდა რომ გაეგზავნა და დაეშიარებინა სხვა მეცნიერებისთვის თავისი აღმოჩენები, უწევდა ხოლმე სულ რომ გაეგზავნა მათთვის პირადად ყველასთვის მეილზე, ხო? ან მეილი თუ არ არსებობდა, მოკლედ სადღაც პირადად რო გაეგზავნა. მე ესეთი რაღაც გადაწყვიტა, რომ შეიძლება თუ არა, რომ რეალურად სადღაც ერთ ადგილზე დადოს თავისი აღმოჩენები იქნებოდა თუ ნარკვევები თუ ჩანაწერები და შემდეგ მომხმარებლები შევიდნენ და ან სხვა მეცნიერები იმ ადგილზე შევიდნენ, სადაც ეს დადებს თავის ნაშრომს და იმ ადგილზე რო გქონდეთ წტომა და იმ ადგილიდან რო გადმოწერონ და მე ვისაც დასჭირდება ყველამ რო ნახოს. და მოკლედ მაშინ მან შექმნა პირველი ვებგვერდი, რეალურად HTML-ი რაც არის სკრიპტული ენა ვებგვერდების შესაქმნელად, სწორედ ამ პიროვნებამ შექმნა. და ეს იყო ის კომპიუტერი, რომელზეც შეიქმნა პირველი ვებგვერდი. ეხლა გაჩვენებთ როგორი იყო პირველი ვებგვერდი. მოკლედ პირველი რაც ამ ადამიანმა შექმნა იყო ამ World Wide Web-ის განმარტება. ეს სამი W-ს წინ რატომაც უწერთ ხოლმე საიტებს უწერდით, ეხლა უკვე აღარ უწერთ, შეგვიძლია აღარ დაუწეროთ, ეს არის World Wide Web. ანუ მსოფლიო მასშტაბის ქსელი. და მოკლედ ვები არ არის იგივე ინტერნეტი, ვები არის რეალურად ერთმანეთთან დაკავშირებული ბევრი ინტერნეტში არსებული დოკუმენტის გაერთიანება, ანუ საიტების ერთიანობა არის ვები. ინტერნეტი კიდევ უფრო ბრაულის მომცველი თემა არის, ანუ არ არის ინტერნეტი, იგივე ვები. და მოკლედ პირველი ვებგვერდი, რომელიც ამ ადამიანმა შექმნა, იყო HTML პროგრამირების ენაზე, ნუ პროგრამირების ენას თლად არ ეძახიან, რაც სკრიპტულ ენას ეძახიან, HTML პროგრამირების ენაზე აწყობილი. ეხლა ჩვენ საერთოდ რაში გვჭირდება HTML-ის სწავლა.
ანუ ჩვენ ვსწავლობთ როგორც უკვე იცით ბექის ნაწილში, ანუ მარტო C# არ ვსწავლობდით, რეალურად ეს C# რაღაცაში ხომ უნდა გამოვიყენოთ. ამიტომ ვსწავლობთ მეგობრებო ვებგვერდების კეთებას, ვებგვერდების შენებას ASP.NET MVC ტექნოლოგიით. ეს არის ტექნოლოგია, რომელიც არის Microsoft-ის ერთ-ერთი framework-ის შემადგენელი ნაწილი, .NET framework-ის, აი რაზეც ადრე ვსაუბრობდით ჩვენ. C#-იც არის იმ framework-ის შემადგენელი ენა და ეს ტექნოლოგია არის ტექნოლოგია Microsoft-ის მიერ შექმნილი, რომელიც ითვალისწინებს ვებგვერდების კეთებას C# პროგრამების ენის დახმარებით. ანუ ჩვენ რეალურად ანუ ორი კურსი ხო არის, ეს არის ბექის კურსი და არის კიდე ფრონტის კურსი. ფრონტის კურსში სწავლობენ მხოლოდ ფრონტს, ანუ მხოლოდ სწავლობენ ვებგვერდის აწყობას, რომელიც ის ვებგვერდი მეგობრებო იქნება სტატიკური, იმ ვებგვერდს ვერ მიაბავენ მონაცემთა ბაზას, იმ ვებგვერდს არ ექნება დინამიური ვებგვერდები, გვერდები უпростоრად, ანუ იმ გვერდებზე დინამიურად მონაცემების წამოღება მონაცემთა ბაზიდან ან საიდანმე ვერ მოხდება, იმიტომ რომ რეალურად ისინი ფრონტის ჯგუფში რასაც სწავლობენ, ის არის მხოლოდ ფრონტი. ის არის მხოლოდ ვებგვერდის ვიზუალური მხარის აწყობა. ჩვენ ვისწავლით ბექსაც და ფრონტსაც, ანუ ფრონტის რაღაც ნაწილსაც ვისწავლით, რამდენიმე ლექციაში, მარტივ ნაწილებს და შემდეგ მე გეტყვით თქვენ, რომ უყუროთ ანი ასათიანის ლექციებს, რომელიც ტარდება ხოლმე სხვა დღეებში. უშუალოდ ერთი ლექცია დღეს ტარდება სამშაბათს ჩვენამდე და მეორე ლექცია ტარდება ხოლმე მეორე ლექცია როდის ტარდება ანისი? ხუთშაბათს 4-ზე. ანუ ხო, ანუ არ არის აუცილებელი რომ ანის ლექციებს უყუროთ ლაივში, იმიტომ რომ ანის ლექცია აბსოლუტურად ყველა ჩაწერილი უკვე დევს, როგორც ჩვენი, ეხლა ბექის ლექციები. მე აგიხსნით მარტივ კომპონენტებს და მარტივად აგიხსნით იმ ყველაფერს, რისის სწავლაც მე თქვენ დაგჭირდებათ, რომ აკეთოთ ვებგვერდების ფრონტ ნაწილი. რეალურად ჯგუფში როცა მუშაობენ ხოლმე ვებგვერდებზე, აი როგორც უკვე ამ სურათზე რომ ნახეთ, არის ვებგვერდის მოკლედ არის ორი ძირითადი ნაწილი, უბრალოდ სამი, მაგრამ აქედან ორია ძირითადი. ერთი ნაწილი არის ფრონტი, რასაც ცალკე კურსი აქვს დათმობილი, მეორე ნაწილი არის ბექენდი. ჩვენ რო ვისწავლოთ მხოლოდ ბექენდი და რო არ ვისწავლოთ ფრონტი, ჩვენ უბრალოდ გვეწონება ვებგვერდის ლოგიკური ნაწილის შექმნა. ანუ უკანა მხარეს, სადაც ლოგიკა წერია ვებგვერდის, როგორც თქვენთან რო ვიყავით ჩამოსვლები, როგორც ვისაუბრეთ, რომ რა ღილაკზე დაჭერის შემდეგ რა უნდა მოხდეს, ლოგინის დროს ინფორმაცია სად უნდა წავიდე, მოკლედ ყველაფერი გარდა ვიზუალური ნაწილის. ანუ ვიზუალური ნაწილი ხატია ვებგვერდის რაც არის და იმის მერე უკვე რა ღილაკზე დაკლიკით რა უნდა მოხდეს, რა ღილაკზე დაკლიკით რა ინფორმაცია უნდა გამოვიდეს და ასე შემდეგ, ეს არის მეგობრებო უკვე ბექი. ეს არის უკვე ვებგვერდის ის ნაწილი, სადაც წერია ლოგიკა. ჩვენ ბექს დავწერთ პროგრამირების ენას C#-ის გამოყენებით, რაც ჩვენ უკვე ვისწავლეთ. ხოლო ფრონტი უნდა დავწეროთ პროგრამირების ენა HTML-ით, CSS-ით და JavaScript-ით. ანუ ის უკვე სხვა მიმართულებაა, ხო? ვინდენდან და რადგან ჩვენ გვინდა რომ ავაწყოთ სრულყოფილი ვებგვერდები, ანუ ბექის ჯგუფმა, ეხლა ვინც ხართ აქ, ამისთვის ჩვენ დაგვჭირდება რომ თავიდან რაღაც დონეზე მაინც ვიცოდეთ ფრონტ-ენდ ტექნოლოგია. რეალურად უნივერსალურ ჯგუფში, ნებისმიერ კომპანიაში, სადაც აწყობენ ვებგვერდებს, ბექის დეველოპერი და ფრონტის დეველოპერი არის ცალ-ცალკე, ანუ ადამიანი, რომელიც აწყობს ვიზუალურ ნაწილს არის ცალკე და ადამიანი, რომელიც აწყობს ლოგიკას, ანუ ბიზნეს ლოგიკას, ანუ ბექენდს არის ცალკე. თქვენ რეალურად იქნებით ის პირები, ვინც აწყობენ ბიზნეს ლოგიკას, ანუ ბექენდს. მაგრამ ჩვენ ესე მაგალითები რო არ გქონდეს ძალიან მშრალი და რეალურად რო ვნახოთ, როგორ უნდა გამოვიყენოთ, რაში უნდა გამოვიყენოთ და რა უნდა გავაკეთოთ ამ ბექენდ ტექნოლოგიის დახმარებით, ამისათვის ჩვენ დაგვჭირდება რომ რაღაც დონეზე მაინც ვიცოდეთ ფრონტ-ენდი. ამიტომ მე დღეს თქვენ აგიხსნით ძალიან მარტივად, როგორ მუშაობს ვები, რა არის ფრონტი, რა ენები შედის ამ ფრონტ-ენდში, რა არისთვის გამოიყენება, როგორ უნდა დავწეროთ მარტივი ვებგვერდი, როგორ უნდა ავაწყოთ მარტივი ვებგვერდის სტატიკური ნაწილი. ანუ ჯერ მე არ შევეხები დღეს MVC-ს და C# დღეს მე არ გამოვიყენებ და ამის შემდეგ მეგობრებო თქვენ გირჩევთ და ჯობს, ვინც აპირებთ შემდეგ ეტაპზე გაგრძელებას, ანუ 18 ლექციან ეტაპზე გაგრძელებას, რომ უყუროთ აუცილებლად ანის ლექციებს და მე დაგილინკავთ ხოლმე ჩემ დავალებასთან ერთად 2 ცალ ანის ლექციას, რომ დავეციოთ რეალურად რაც გაიარეს იმათ, იგივე რომ გავიაროთ ჩვენ და იგივე დავალებები რომ გააკეთოთ თქვენ და თუ რამე კითხვა გექნებათ, ანუ HTML-თან დაკავშირებით, CSS-ან ან JavaScript-თან დაკავშირებით, აგერვან მე და რაც ვიცი, ანუ ანისნაირად არ ვიცი ხა ფრონტი, მაგრამ რაც ვიცი იმაში დაგეხმარებით და თუ რაშიც მე ვერ დაგეხმარებით, მე უკვე ამის თქო რომ დაგეხმაროთ, ხო? და ერთად რომ გავაკეთოთ. ანუ ჩვენ რეალურად მოგვიწევს რომ ვისწავლოთ ფრონტიც რაღაც დონეზე, არა იმ დონეზე, რა დონეზეც ის ჯგუფი სწავლობს, მაგრამ რაღაც დონეზე გვინდა რომ ვიცოდეთ ფრონტი, რომ ესე ვებგვერდს რო ავაწყობთ და ლოგიკის წერას რო დავიწყებთ, რაღაცა ხომ მაინც უნდა ვიცოდეთ, რომ
webguard-ზე რაღაცა გამოვაჩინოთ, ხო? ან როგორ გამოვაჩინოთ და ასე შემდეგ. ეს თქვით, ანუ არის front ნაწილი, რასაც მოხმარებელი ხედავს და რაც ეწყობა HTML, CSS-ი, JavaScript-ით და არის back ნაწილი, რასაც მოხმარებელი ვერ ხედავს, რასაც წერს დეველოპერი, ანუ თქვენ წერთ ამ კონკრეტულ შემთხვევაში და შუაში მეგობრები გვაქვს მონაცემთა ბაზა, ანუ database. მონაცემთა ბაზა გამოიყენება ინფორმაციის შესანახად. სიტყვაზე აი ძალიან მარტივად რო ავიღოთ Facebook-ი და Facebook-ის მაგალითზე რო ვისაუბროთ, front-ი არის ის ნაწილი, რასაც თქვენ ხედავთ, back-ი არის ის ნაწილი, რასაც თქვენ ვერასდროს ვერ დაინახავთ, ანუ მომხმარებლები და რაღაც ღილაკებზე დაკლიკის შემდეგ რო რაღაცები ხდება. სიტყვაზე როცა ლოგინდებით Facebook-ზე რო წერთ მეილს და პაროლს და შემდეგ ლოგინს რო აწვევით, ამ დროს ხო რაღაცა ხდება, ანუ ეს მეილი და პაროლი სადღაც მიდის, მე მონაცემთა ბაზაში მოწმდება, იქიდან პასუხი უბრუნდება და შესაბამისი გვერდი გეტვირთებათ. ამ ყველაფერს აკეთებს back-ი. და არის მონაცემთა ბაზა, სადაც ინახება თქვენს შესახებ ყველაფერი. თქვენი ფოტოები, თქვენი პოსტები, მერე პოსტებზე ლაიქები და ასე შემდეგ, ანუ სადაც ეს ყველაფერი ინახება. რომ მე სხვა მომხმარებელს რო უჩვენონ, ან იგივე მომხმარებელმა რო ნახოს მერე და ასე შემდეგ, ანუ სადაც რაღაცები უნდა შევინახოთ. ჩვენ რეალურად ვისწავლით database-ებსაც ამ 12 ლექციან კურსში და front-end-ის რაღაც ნაწილსაც. ანუ დღეიდან ჩვენ გადავერთვებით C#-დან front-ზე და database-ებზე. მაგრამ რა თქმა უნდა C#-ს დაუბრუნდებით და C#-ის გამოყენება მოგვიწევს ძირითადად C#-ით გვექნება, C#-ით გვექნება სამუშაო, როცა უკვე ჩვენ მე ავხსნით MVC-ს და როცა გადავალთ MVC-ზე, ხო? მე უკვე დაგვჭირდება რომ ჩვენი ცოდნა უკვე რაც მივიღეთ C#-დან ის რომ გამოვიყენოთ და იმით რომ დავწეროთ ხოლმე ბიზნეს ლოგიკა. მე მგონი ეხა ავხსენი ეს ყველაფერი დეტალურად თუ მაინც რამე კითხვა გაქვთ, მოიწერეთ Skype-ში და მე როგორც წინაზე ვქენით გახსოვთ, ხო? ანუ რაღაც მომენტის შემდეგ მე რო ვისაუბრებ Skype-ში სათითაოდ ჩავერთეთ ყველა. პირველი იყოს მოდი ჭოპორტი, მერე იყოს ზუგდიდი და მერე იყოს ბაღდათი. ეს მიკროფონს ჩართავთ და მიკროფონს რო ჩართავთ, კითხვა-პასუხის რეჟიმში, live რეჟიმში გავიაროთ ის კითხვები, რაც თქვენ გაქვთ. და თუ კითხვა რამე გაგიჩნდებათ ამ ეტაპზე, მაშინ იმ სანამ Skype-ში მიკროფონს ჩართავ, მაშინ გავიაროთ მოგწერეთ Skype-ში. ესე იგი, როგორც უკვე ვთქვით, პირველი webguard-ი შეიქმნა CERN-ში, სადაც რეალურად ინტერნეტით შეიქმნა. ამ ყველაფრის შესახებ ახლა მე რო ძალიან ბევრი არ ვისაუბრო, არსებობს მოკლედ ეს წიგნი, რომელიც არის ძალიან მარტივი და ძალიან საინტერესოა დაწერილი. რა არის webguard-ი, რატო აი აქ წერია რომ Tim Berners-Lee შექმნა 1999 წელს პირველად წარმოადგინა web-ის კონცეფცია, ანუ რომ რა უნდა ყოფილიყო webguard-ი, საერთოდ web-ი რა არის, HTML-ი რა არის და ასე შემდეგ. და მანვე შექმნა ეს ენა, ეს HTML-ი, რომლის საშუალებითაც რეალურად ჩვენ და ავაწყობთ და ეხა front-end ჯგუფი აწყობს webguard-ებს, რომლებსაც მე ჩვენთან Facebook-ის ჯგუფში ლინკავენ ხოლმე. როგორც უკვე ვთქვით, webguard-ი იყოფა სამ ძირითად ნაწილად. პირველი არის front-ი, მეორე არის back-ი და მესამე არის database. რეალურად database-ი ძირითადი ნაწილი არ არის, იმიტომ რომ შეიძლება database-ის გარეშეც აწყოთ webguard-ი მარტო front-ით და რეალურად არ გქონდეთ back-ი. მაგრამ ესეთი webguard-ი არის სტატიკური, ანუ რაღაცა კონკრეტული ინფორმაცია და თუ ამ ინფორმაციის შეცვლა გინდა, მაშინ დასჭირდება პროგრამისტის ჩარევა, იმ კოდში უნდა იძრომიაროს და რაღაცები უნდა ცვალოს. უნივერსალურ შემთხვევაში სიტყვაზე რო ავიღოთ news საიტები, ან news სააგენტოს საიტები, სიტყვაზე Interpress News ან ნებისმიერ სხვა. ანუ იქ არის როგორ არის აწყობილი პანელი, admin პანელი, საიდანაც admin-ი შედის და ამატებს სიახლეებს. ის სიახლეები მახსოვდება მონაცემთა ბაზაში და შემდეგ როცა მომხმარებელი შედის ჩვეულებრივ webguard-ზე, სადაც უნდა ნახოს სიახლეები, ის სიახლეები Interpress News. ის სიახლეები რაც არის მეგობრებო მონაცემთა ბაზაში ჩაწერილი, გამოდის აქ და უკვე მომხმარებელი მე უკვე აქ ათვალიერებს ამ სიახლეებს, ხო? და შეუძლია ნებისმიერ სიახლეზე გადასვლა და მისი ამ სიახლის სრული ინფორმაციის ნახვა. ანუ რეალურად მოკლედ აი მას რომ დავაკლიკავ მე აი რომელიმე სიახლეს, ხო? ეს back-დან ეუბნება რომ ჩაუტვირთე სიახლის ნომერი არის აი ეს არის ტექსტი ამ სიახლის და შექმენი webguard-ი, ცალკე გვერდი, სადაც იქნება ამ სიახლის სათაური, ამ სიახლის ფოტო და ამ სიახლის ტექსტი. ანუ ეს უკვე back-დან ეუბნება ამ ყველაფერს რომ გააკეთე ესა და ეს. ხო, ჩატვირთე ესა და ეს. როგორც უკვე ვთქვით, webguard-ი გახსნა თუ გვინდა ჭირდება აუცილებლად ბრაუზერი და ბრაუზერი მეგობრებო არის პროგრამა, რომელიც უბრალოდ ახორციელებს ჩვენი webguard-ის გამოჩენას ვიზუალურად, ანუ ის კოდი რაც წერია იქ, ანუ ის კოდი HTML-ზე რაც წერია, იმ HTML კოდის ვიზუალურ წარმოჩენას თუ აი როგორ თქვა, ანუ ვიზუალურად გვიჩვენებს იმ HTML-ის კოდს. ეხლა
რაც შეეხება, ხო, ბაღდადში 2 მოსწავლეს აუცილებლად საქმე გამოგვიჩნდა. სამწუხაროდ უნდა დავტოვოთ, სახლში გადავხედავთ ლექციას. ხო, ანუ ამ ლექციას გადახედეთ აუცილებლად, რომ მე საერთოდ აზზე მოხვიდეთ ვები რა არის, რადგან მე ახლა საუბრობ. ხო, აუცილებლად გადახედეთ, არავითარ შემთხვევაში არ დაივიწყოთ. კარგი, გავაგრძელოთ მაშინ. და ესე იგი, ბრაუზერი როგორც ვთქვი, ახორციელებს ამ ვებგვერდის HTML-ის კოდის ჩვენთვის ვიზუალურად გამოჩენას. ჩვენ მეგობრებო, შეგვიძლია ვნახოთ ნებისმიერი ვებგვერდის HTML-ის კოდი. სიტყვაზე შემიძლია, რომ აი ამ ვებგვერდის მაგალითად ინტერპრესიუსი რო გავხსნა, მოდი ის. ჩვენ შეგვიძლია ვნახოთ აი ამ ვებგვერდის კოდი. აი მარჯვენა ღილაკს რო დავაწვე და მე view page source. აი გავიხსნის ეს ვებგვერდი როგორ არის აწყობილი. ანუ აბსოლუტურად ყველაფერს HTML-საც, CSS-საც, JavaScript-საც. ეს იყო ერთ-ერთი პრინციპი, რომელიც ტიმ ბერნერსკიმ თავიდანვე ჩადო ამ ვების ძირითად კონცეფციაში, ის რომ მოკლედ ნებისმიერი ვებგვერდის კოდი, რადგან არის ვებგვერდი აწყობილი HTML-ზე, არ შეიძლება იყოს დამალული და ვერ იქნება დამალული. იგი აუცილებლად უნდა იყოს ხილული. ხო და ჩვენ ნებისმიერ შემთხვევაში შეგვიძლია რომ ვნახოთ ნებისმიერი ვებგვერდის კოდი. ან ნებისმიერი ვებგვერდის ნებისმიერი ნაწილი. შეგვიძლია ვნახოთ რა კოდი წერია მის უკან. ხო, ეს არის ფრონტი არის ყოველთვის ღია, მაგრამ ვერასდროს ვერ ვნახავთ მეგობრებო ბექს. ანუ იმ ნაწილს სადაც წერია ლოგიკა. ბიზნეს ლოგიკა, ხო? და უკვე ანუ და ამ ფრონტის დარენდერებას, ანუ ამ ფრონტის ჩვენებას ახორციელებს რეალურად ჩვენი ბრაუზერი. ანუ ბრაუზერი აკეთებს მხოლოდ ერთ რაღაცას, რომ ის კოდი რაც წერია, ის რომ წარმოგვიდგინოს ვიზუალურად. ბრაუზერი იმით განსხვავდება კომპილერისგან, Visual Studio-სგან, რომ რეალურად ანუ რო განსხვავოთ სიტყვაზე HTML, CSS, JavaScript, ეს ცალკე კლასად რო ავიღოთ და რო შევადაროთ ეს ყველაფერი C#. ანუ C# იყო პროგრამირების ენა, სისტემური პროგრამირების ენა, რომელსაც სჭირდება რაღაცა framework-ი, რაღაცა ბაზა კომპიუტერში, რომელშიც არის პროგრამა, რომელიც ახორციელებს ამ C#-ის თარგმნას და შემდეგ კომპიუტერისთვის პროცესორისთვის ამ ბრძანებების მიწოდებას. ეს არის C#. ანუ C#-ის სჭირდება კომპილერი. ანუ C# სჭირდება პროგრამა, რომელიც გადათარგმნის C#-ზე დაწერილ პროგრამას პროცესორისთვის გასაგებ ენას. ბრაუზერში წარმოდგენილ ვებგვერდებს, რომელიც არის გაკეთებული HTML, CSS, JavaScript-ზე ფრონტ ნაწილის გეუბნებით, მას სჭირდება ბრაუზერი. ანუ მოკლედ გამშვები პროგრამა, ჩვენ შემთხვევაში C# პროგრამაში მეგობრებო იყო Visual Studio, რომელსაც ჰქონდა კომპილერის ნაწილი თვითონ შეგნით ჩაყენებული, ან კომპილერი აკეთებდა ამ ყველაფერს და ბრაუზერის, ანუ ვების თემაში, ფრონტის ნაწილში ეს გამშვები პროგრამა, ესე უხეშად რო ვთქვათ, არის ბრაუზერი. ბრაუზერს არ აქვს კომპილატორი, ბრაუზერს აბსოლუტურად არაფერი არ აქვს, ბრაუზერი არის უფრო სწრაფი, არ სჭირდება კოდის გადათარგმნა. ბრაუზერი უბრალოდ არის, რომ უყურებს რა წერია კოდში და იმ კოდის ნაწილს გვიჩვენებს ვიზუალურად. ანუ ჩვენ თუ გვიწერია გქონდეს ოთხკუთხედი უჯრა, რომელიც იქნება ლურჯი ფერის და იქნება შუაში, ანუ ეს თუ გვიწერია კოდის სახით, ბრაუზერი ახორციელებს ამ კოდის ვიზუალურად ჩვენებას. ანუ ბრაუზერი არ ახორციელებს კოდის კომპილაციას. ეს რომ გავიგოთ თავიდან. ბრაუზერი უბრალოდ გვიჩვენებს ვიზუალურად ჩვენ მიერ დაწერილ კოდს. რეალურად HTML-ი ეს არის. ეხლა HTML, CSS და JavaScript-ის შორის სხვაობა რო დავინახოთ. მეგობრებო, ეს სამი პროგრამირების აი კარგად რო ახსნათ, მოვიშველიოთ ესეთი სურათი. აი კარგად რო ახსნათ, ეხლა რა განსხვავება HTML, CSS და JavaScript შორის. HTML მეგობრებო არის ჩვენი ვებგვერდის ძირითადი ჩონჩხი. ანუ ჩონჩხი, რომ ვეუბნებით, რომ გქონდეს ესეთი უჯრა, ანუ ოთხკუთხედი, რომელიც იქნება აქა და აქ, ანუ სიტყვაზე მაგასაც არ ვეუბნებით, სად იქნება, ანუ რო გჭირდება 4 ცალი უჯრა, რომელიც ერთმანეთთან იქნება გადაბული, მე გჭირდება ტექსტი, რომელიც მარცხენა მხარეს იქნება ჩამოწერილი და ასე შემდეგ. უბრალოდ ჩონჩხი რო აიღოთ, ეს არის HTML. HTML-ი უკვე CSS-ი წარმოიდგინეთ, რომ HTML ანუ ჩონჩხს რო შევასხათ ხორცი და რაღაცა რო ჩავაცვათ. ხო, ანუ სტილიზაცია არის CSS. შენ უკვე სტილებით ეუნები იმ ჩონჩხს, რომ აი კუბიკი რო გაქვს, რომელიც არის ზევით, იყოს წითელი, იყოს მრგვალი და იყოს შუაში. აი დაბლა რო გაქვს ტექსტი მარცხენა მხარეს ჩამოწერილი, ის იყოს ლურჯი და იყოს სულ მარცხენა კიდეში. ანუ უკვე CSS-ით ეუნებით ამ ყველაფერს, ხო?
ეს არის HTML, CSS და Bootstrap-ი. Bootstrap-ი ჯერჯერობით მეგობრებო ცოტა ხანი დავივიწყოთ. Bootstrap-ი არის CSS-ის framework-ი, ანუ CSS-ი შენ რო ხელით აწერო, ვიღაცამ უკვე შენ მაგივრად დაწერა, გაამზადა და შენ შეგიძლია მის მიერ დაწერილი სტანდარტული CSS-ი რო გამოიყენო, შენ რო ხელით აწერო სტილები. და მოკლედ Bootstrap-ი ცოტა ხანი დავიწყოთ და JavaScript-ი უკვე არის, რომ ანუ როგორც აქ ხატი არის Superman-ი, ანუ JavaScript-ი უკვე გვეხმარება იმაში, რომ ჩვენი web გვერდი გავხადოთ დინამიური, უფრო მოქნილი და web გვერდს გქონდეს ისეთი ფუნქციები, როგორც არის სიტყვაზე ღილაკზე თითის დაკლიკის შემდეგ, რომ რაღაცა web გვერდის რაღაცა ნაწილი რო წავიდეს სადღაც სხვაგან, ან გაიწელოს, ან ფერი შეიცვალოს, ან ლამაზად გადავიდეს ერთი უჯრიდან მეორეზე, ან უჯრაზე რო გადაატარებ მაუსს, რაღაცა მოუვიდეს იმას, ან ჩაქრეს, ან აინთოს და ასე შემდეგ. ანუ web გვერდი რო გახდეს უფრო ბევრად დინამიური. ეს არის HTML, CSS-ისა და JavaScript შორის ძირითადი სხვაობები. JavaScript-ი არის უფრო კოდი, ანუ როგორც სიტყვაზე C#-ში წერ კოდს, იქაც ისე წერ კოდს, მაგრამ JavaScript-ი არის ბევრად მარტივი ენა ვიდრე C#-ი. CSS-ი მეგობრებო არის სტილები, ანუ ამას გაჩვენეთ ახლა ყველაფერს რა და როგორ არის. და HTML-ი მეგობრებო არის ჩონჩხი, როგორც უკვე ვისაუბრეთ. ეს არის ფრონტის შემადგენელი ნაწილები. რეალურად ახლა ჩვენ პარალელურ ჯგუფში ფრონტენდს რო სწავლობენ, ისინი სწორედ სწავლობენ ამას, ანუ HTML, CSS და JavaScript-ს როგორ ააწყონ web გვერდის ის ნაწილი, რომელიც ჩანს და რომელსაც მომხმარებელი ხედავს, ხო? ისინი როგორც უკვე აქამდე თქვი, არ სწავლობენ backends. ეხლა ჩვენ სანამ გადავალთ, ან მოდი ჯერ გადავიდეთ და ის მერე დროთა განმავლობაში ავხსნათ. ეხლა როგორ შეგვიძლია გავაკეთოთ მარტივი web გვერდი. მოკლედ აქ გავაკეთებ რაღაცა ფოლდერს და დავარქმევ HTML-ს, თქვენ შეგიძლიათ არ გააკეთოთ, მე უბრალოდ ამ ფოლდერს იმიტომ ვაკეთებ, რომ ძალიან ბევრი ნაგავი მიყრია დესკტოპზე და უფრო კარგად რო ჩანდეს და აქ რო ვიმუშაოთ ცარიელ სივრცეში. და ეხლა მე, ანუ როგორ შეგიძლიათ ნახეთ ძალიან მარტივი web გვერდის პირველი გვერდის გაკეთება. აი ძალიან მარტივად როგორ შეგიძლიათ, ნუ C#-ში რო კოდი დაგეწერა, ხომ და გადმოგეწერა, Visual Studio უნდა გადმოგეწერა, იმ Visual Studio-ს მერე მოყვებოდა .NET framework-ი და 1000 უბედურება, იმ Visual Studio-ში პროექტი უნდა გაგეხსნე და იქ უნდა დაგეწერა. ეხლა ჩვენ რეალურად ავდგებით, გავაკეთებთ ერთ ძალიან მარტივ ფაილს, ჩვეულებრივ ტექსტი ფაილს, რომელსაც დავარქვევთ index, ეს არის ჩვენი web გვერდის სახელი, ანუ პირველი გვერდის სახელი. შეგიძლიათ რაც გნებავთ ის დაარქვათ, მაგრამ index-ს არ ქმნიან ხოლმე სტანდარტულად, იმიტომ რომ შემდეგ როცა ამას სერვერზე დადებენ და მომხმარებელი შედის ამ web გვერდზე, უფრო ანუ პირველი რასაც ეძებს სერვერი, რომ ის რომელი გვერდი უნდა გაუხსნას, არის index. ამიტომ სტანდარტულად index-ს არ ქმნიან, მაგრამ შეგიძლიათ რაც გნებავთ ის დაარქვათ. შემდეგ გახსნით ამ ტექსტ ფაილს, როგორც ხედავთ, ეს არის ტექსტ ფაილი ჩვეულებრივი. და ეტყვით, რომ გინდათ დასეივება იგივე ადგილზე, ოღონდ ბოლოში ეტყვით, რომ გაფართოება ქონდეს წერტილი HTML. Enter-ს დააკლიკავთ, შემდეგ ამ ფაილს გათიშავთ და როგორც ხედავთ, აი ეს მოდი ტექსტ ფაილი წავშალოთ და აქ გაჩნდა სხვანაირი ფაილი, სხვანაირი იკონკით, რომელიც ასევე ნოუთპადში იხსნება და უკვე type-ი არის HTML ფაილი, ანუ ჩვენ უკვე შევქმნით web გვერდის ფაილი. ეხლა გავხსნათ ეს web გვერდი და დავწეროთ ძალიან მარტივი კოდი. ეხლა ნახეთ რა ხდება. მე ამ web გვერდის ფაილის გახსნა შემიძლია ნებისმიერი ედიტორით. ანუ იქნება ეს text notepad-ი, იქნება ეს ნებისმიერი სხვა ედიტორი, მაგალითად Sublime-ი ან სხვები, ხო? სხვა და სხვა. ჩვეულებრივი text editor-ი გჭირდებათ, არ გჭირდებათ რაღაცა სხვა პროგრამა. ამისთვის მაგალითად როგორც C#-ის შემთხვევაში გჭირდებოდა Visual Studio. ეს ახლა მე Notepad++-ით გავხსენე, ცოტა ნავაროჩენი Notepad-ი არის, რაღაცების ამწვანებს, რაღაცებს აწითლებს, მაგრამ შეგიძლიათ ორჯერ თუ დააკლიკავთ, ჩვეულებრივი Notepad-ი გაიხსნება და ეს Notepad-ი მეგობრებო ყველას გაქვთ ახლა თქვენ კომპიუტერში, იმიტომ რომ Visual-ს მოყვება. ჩავთვალოთ, რომ ახლა ჩვენ ეს უნდა გავხსნათ Notepad++-ით. თქვენ შეგიძლიათ გახსნათ ჩვეულებრივად, როგორც თქვენ გითხარით, ჩვეულებრივი Notepad პროგრამით. და ახლა რო დავწეროთ ჩვენი web გვერდის კოდი. მოკლედ პირველი რასაც წერთ, ნუ HTML-ი მეგობრებო არის ტაგობრივი, ანუ სკრიპტული ენა რა ხან არის, ეს არის ტაგებზე დაყრდნობილი ენა. ხო, ანუ ტაგებზე რას გულისხმობ? ანუ ტაგი არის ჩვეულებრივად რაღაცა კონკრეტული keyword-ი, რომელიც ბრაუზერმა იცის რა არის და ეს ტაგები უკვე არსებობს. არის ტაგები, რომელსაც ხშირად ვიყენებთ, არის ტაგები, რომელსაც არ ვიყენებთ ხშირად და რეალურად ტაგი რა არის? ანუ ტაგის გვაქვს გახსნა და ტაგის გვაქვს დახურვა. ანუ დახურვა არის უბრალოდ წინ ესეთი სლეშით. და დანარჩენი იგივეა. და ამ ტაგში რაც არის მოქცეული, ბრაუზერმა იცის როგორ უნდა მოექცეს. სიტყვაზე მე პირველ ტაგს, რასაც მე ვხსნი ხოლმე, რომ შემდეგ მე web გვერდი გავაკეთო, ამ ტაგს ქვია HTML ტაგი. HTML ტაგი მე მჭირდება იმისთვის, რომ ბრაუზერს უთხრა, რომ აი ამ გახსნა დახურვა შორის
ნუ გახსნა დახურვა ალბათ ეხა მარტივი პარალელს გავავლევდით აი ამასთან. რაღაც ამნაირი სტილის არის რა უკვე ხვდებით მე მგონი. მე ვეუბნები რომ აი ამ ტაგს გახსნის და დახურვა შორის რასაც ჩავწერ ეს იქნება HTML-ის კოდი. ანუ მე ვეხა ბრაუზერს ვეუბნები ამას, იმიტომ რომ რეალურად ეს უნდა გამიხსნას ბრაუზერმა. და მე HTML ტაგში მაქვს ორი ძირითადი ნაწილი. ერთი არის head-ის ნაწილი. ანუ head-ის ტაგს გავხსნი, head-ის ტაგს დავხურავ და მეორე არის body. მოკლედ მეგობრებო, head-ი არის ის ნაწილი და ის კოდები იწერება იქ, რომელიც ბრაუზერში არ ჩანს და body-ში იწერება ყველაფერი ის, რაც ბრაუზერში ჩანს. მაგალითად, head-ის ტაგში მე შემიძლია გავაკეთო ტაგი title, რომელიც იქნება ჩემი ვებგვერდის სათაური. title ტაგი გავხსენი, title ტაგი დავხურე, შუაში რასაც ჩავწერ, სიტყვაზე ჩავწეროთ ჩემი პირველი, ანუ მოდი ინგლისურად ჩავწერე. My first web page. ხო? ანუ სიტყვაზე ჩვენი პირველი ვებგვერდი იყოს ესეთი, title იყოს my first web page და body-ში არაფერი არ ეწეროს, ნიშნავს რომ არაფერი არ გამოჩნდეს ბრაუზერში. ეხლა მე რო ეს ჩავკეცო და მე რო აი ინდექსზე მივიდე, რაშიც ეხლა მე კოდს წერდი, ამას ყურადღება მიაქციეთ ხოლმე რომ ის ტექსტი ფაილი წაშალეთ და კოდის წერა დაიწყეთ HTML ფაილში და არა TXT ფაილში, იმიტომ რომ მე თქვენ უნდა გაუშვათ HTML ფაილი. ეხლა აბა გავხსნათ, მოდი ეს ჩვენ ბრაუზერში. მარჯვენა ღილაკით დავაკლიკოთ open with Google Chrome. და აი მოკლედ ჩვენი პირველი ვებგვერდი გაიხსნა და აი როგორც ხედავთ ეხლა აქ ყველაფერი გავთიშურაც მოხსნილი. აი სათაური აი აქ ტაბზე რაც აწერია არის my first web page. ანუ ის რაც მე ჩავწერე title ტაგში. ანუ გვერდზე ეს title არ ჩანს მხოლოდ ტაბში. და გვერდზე ეხლა მე საერთოდ სიცარიელე მაქვს, თეთრი მაქვს, იმიტომ რომ body-ში არ მიწერია არაფერი. ხო? ეხლა მარტივი ტაგი რაც კიდე მინდა რომ გაჩვენოთ, მოდი body-ში ჩავწეროთ, ეს არის p ტაგი. p ტაგი მეგობრებო არის პარაგრაფის ტაგი. მე რო ეხლა აქ ჩავაკოპირო რაიმე ტექსტი, მოდი ავდგეთ და რომელიღაც საიტიდან დავაკოპირებ რაიმე ტექსტს მაგალითად. შევალ რაიმე საიტზე. ეს ტექსტი რო ნოტებს ვერ ვაკოპირებ, ეს ტექსტი რო დავაკოპირო და ჩავაკოპირო page tag-ში. და ეხლა მე რო შევიდე ისევ ჩემ ვებგვერდზე, რომელიც აი იქ მოქვს გახსნილი, შემიძლია რომ ამ ვებგვერდში ცვლილებები თუ ვაკეთებ მხოლოდ და მხოლოდ ფრონტის ნაწილს, ცვლილებები ავსახო უბრალოდ ერთი ცალი რეფრეშით. ანუ მე მაქვს გახსნილი იგივე ფაილი, აი როგორც ხედავთ index.html ფაილი და რო დავარეფრეშებ ის ცვლილებები, რომელიც მე იმ კოდში შევიტანე, აისახება მარტივად, ძალიან მარტივად აქ. ახლა თქვენ ხედავთ რომ მე p ტაგი რო დავამატე, ის იყო პარაგრაფის ტაგი და მე რო აქ ტექსტი ჩავწერა, ის ტექსტი უბრალოდ გამოჩნდა აქ. მე შემიძლია რომ მეორე p ტაგი გავაკეთო სიტყვაზე იგივე ტექსტით. და მეორე p ტაგი ნიშნავს რომ ოდნავ დაწიე p ტაგი საერთოდ რას აკეთებს, ეუბნება რომ ოდნავ დაწიე კიდედან და დააშორე ზევითა ტიპს, რომ იყოს ცალკე პარაგრაფი. და როგორც ხედავთ გამოვიდა ცალკე პარაგრაფი. ანუ მე მაქვს ძალიან მარტივი ვებგვერდი, სადაც მაქვს title და სადაც მაქვს ორი ცალი p ტაგი ტექსტისთვის. ანუ ძალიან მარტივი რაღაც გავაკეთე. ეხლა მეგობრებო, რაც შეეხება, ნუ კიდე ძალიან ბევრი ტაგებია, რომლის ეს ყველას ზეპირაცობნა ჩვენ არ გვჭირდება და რეალურად მე რო დღეს დაგილინკავთ პირველ ორ ვიდეოს, ან მეორე, ანუ მე მოკლედ როგორ ვიზავთ ესე იგი. მე იმ ჩემ ვიდეოსთან ერთად, რომელსაც დავალებაში ვდებდი ხოლმე, ასევე ჩავდებ ანის მიერ ჩაწერილ ვიდეოებს, ანის ლექციებს და თქვენი ძირითადი დავალება იქნება ის, რომ უყუროთ იმ ვიდეოებს და შემდეგ მარტივ დავალებას მოგცემთ, რომ რამდენად უყურეთ თუ არ უყურეთ იმ ვიდეოს, ეგ რო გავიგო. და მოკლედ თქვენ უნდა უყუროთ იმ ვიდეოს და შემდეგ ის მარტივი დავალება უნდა გააკეთოთ. იმ ვიდეოებს რო უყურებთ, თქვენ საერთოდ უფრო მეტად კარგად გაერკვევით რა არის HTML, რა ტაგები გამოიყენება მასში, რა ტაგი რას აღნიშნავს და ასე შემდეგ. მე ხა უბრალოდ დღეს ძალიან მარტივად აგიხსნით დღეს და შემდეგ ლექციებზე ძალიან მარტივად იმ დონეზე რა დონეც ჩვენ გვჭირდება, იმ დონეზე აგიხსნით
HTML, CSS, JavaScript, მაგრამ თქვენ აუცილებლად დაგჭირდებათ ამის ვიდეოების ყურება, თუ გნებავთ, რომ კარგად ისწავლოთ ფრონტის ნაწილი და თქვენ დამოუკიდებლად შეგიძლიათ ფრონტის პროგრამისტის დახმარების გარეშე ვებგვერდის აწყობა. ეხლა, ანუ ეს ხო იყო HTML-ი, უბრალოდ უთხარი რომ ორი ცალი პეტაგი მქონდეს და შეგნით არის ჩასმული ტექსტი. ეხლა მე მეგობრებო ვიხმარ CSS-ის ნაწილს. მე აი ამ პეტაგს მივცემ სტილებს და ამას ვწერთ ესე, გახსნის ტაგში მე ვწერ keyword styles, მე რეტოლობას და ორ ცალ ჭყავს და მე აქ უნდა დავწერო ამ პეტაგის სტილები. ანუ სტილები უნდა მივცე. უნდა სიტყვაზე ვეთქვი რომ color-ი იყოს red. ანუ ეს ნიშნავს იმას, რომ აი ამ პეტაგის ფერი იქნება წითელი. ეხლა შევიდეთ ვებგვერდზე და დავარეფრეშოთ. და რომ დავარეფრეშე, როგორც ხედავთ, აი 5-ით დავარეფრეშე ახლა, პირველი პეტაგში არსებული ტექსტის ფერი გახდა წითელი. ხო, ანუ სტილში რაც უთხარი, ის განხორციელდა. შემიძლია უთხრა, რომ background color-ი იყოს gray. სიტყვაზე background-ის ფერი იყოს ნაცრისფერი და აი იმ პეტაგის background-ის ფერი შეიცვალა და გახდა ნაცრისფერი. ხო? კიდევ შემიძლია უთხრა, რომ მაგალითად margin left-ი არის, რომ დააშორე მარცხენა კიდეს 20 პიქსელით. და აი მარცხენა კიდეს დაშორდა 20 პიქსელით, როგორც ხედავთ. ანუ მარცხენა კიდიდან 20 პიქსელით გამოიწია ჩვენმა ტექსტმა. ეს უკვე ეხლა მე რაც გაჩვენეთ, იყო CSS. ანუ ეხლა მე თქვენ გაჩვენეთ სტილიზაცია. ძალიან მარტივი რაღაც. ეხლა რაც შეეხება მეგობრებო თვითონ CSS-ი სად შეგვიძლია რომ დავწეროთ. ერთი ვარიანტი არის რომ CSS-ი დავწეროთ იმავე ფაილში, სადაც წერთ HTML-ს, იმ ტაგებს გაუწეროთ თვითონ, აი როგორც ეხლა მე დავწერე, ანუ მე ხა მივედე კონკრეტულ ტაგს უთხარი, რომ მოკლედ შენ იყავი ესეთი. მე თუ მომინდება რომ მეორე პეტაგს სხვანაირი სტილი მივცე, ამასაც უნდა უთხრა რომ სტაილი და ამას color-ი იყოს green-ი და background color-ი იყოს yellow. ეხლა რაღაც საშინელება იქნება. არა. ცალ-ცალკე უნდა უთხრათ. ეს არის ერთი გზა, რა გზითაც შეგვიძლია რომ ჩვენ სტილები მივცეთ HTML ტაგებს. მეორე გზა, მეგობრებო, არის რომ ანუ ეს ყველაფერი წავშალოთ, რაც აქ წერია. მეორე გზა არის რა? რომ ჩვენ რაიმე უნიკალური ან არაუნიკალური მაიდენტიფიცირებელი მივანიჭოთ ტაგებს. სიტყვაზე უნიკალური მეგობრებო არის ID, ესე ქვია. ამის ID შეგვიძლია გავხადოთ, დავარქვათ first paragraph. ანუ ID მივანიჭოთ first paragraph. ეს არის ამ ტაგის უნიკალური მაიდენტიფიცირებელი. მე თუ მომინდება რომ სტილი მივცე აი ამ ტაგს, ვეთქვი რომ რომლის ID-ც არის ეს, იმას მიეცი სტილები. და მე ჩვენ შეგვიძლია ეს რაღაც გაკეთება. შეგვიძლია რომ აი ბოლოში გავაკეთოთ. ანუ უბრალოდ აი body-ს შემდეგ გავაკეთოთ ტაგი, ანუ body-ს გარეთ გავაკეთოთ ტაგი, რომელსაც ქვია style-ი. გავხსნათ დავხუროთ. და აი ამ ტაგში ჩავწეროთ CSS. ანუ იმ კონკრეტული ტაგის CSS. ეხლა მე ვეთყვი რომ ეს CSS-ი დაუწერე იმ components, რომლის ID-ც არის first paragraph. ნახეთ რა ვქენი? DS-ი ნიშნავს ID. ანუ უთხარი რომ რომლის ID-ც არის first paragraph, იმის color-ი გახადე სიტყვაზე yellow. აბა ეხლა ნახოთ რა მოხდება. ანუ რომ დავარეფრეშე, ნახეთ რა მოხდა. იმ ID, ანუ მე ხო უთხარი რომ აი first paragraph-ი რომლის ID-ც არის და ID რეალურად პირველივე პარაგრაფისა. უთხარი რომ first paragraph-ის ფერი გახადე ყვითელი. ანუ იმ კონკრეტულ პარაგრაფთან მივიდა და იმის ფერი გახადა ყვითელი. მე შემიძლია რომ მეორე იმასაც სხვა ID მივცე. ანუ ამ ID-ს მსახელს მე ვარქვი, სიტყვაზე დავარქვი second paragraph. ეხლა მე აქედან ვეტყვი რომ second paragraph-ზე ფერი
გახადე brown სიტყვაზე. ანუ color არის სტილი კონკრეტულად ტექსტის ფერისთვის და აი როგორც დაინახეთ, ფერი შეიცვალა მეორე პარაგრაფმაც. ეს არის მეორე გზა. ხო, ეს არის გზა, როდესაც ჩვენ სტილებს იგივე ფაილში უწერ. და არ მიდიხარ სხვა ფაილში. უკაცრავად როგორ? აი. აბაე. ანუ მე ხარ აუქენი. ჰა? აი. აი. ანუ მე ხარ აუქენი რეალურად თავდაքի და ორივე პარაგრაფს მივეცი თავისი უნიკალური მაიდენტიფიცირებელი და შემდეგ ამ უნიკალური იდენტიფიკატორის საშუალებით მე ამ პარაგრაფებს მივანიჭე რაიმე სტილები. მე შემიძლია რომ უნიკალური კი მივცე, მაგალითად ასევე შემიძლია ეს რაღაცა რომ გავაკეთო კლასი. კლასი უკვე არის არაუნიკალური, ანუ ID არის რომ ის ID-ს თუ გამოიყენებ, ის ID იმ ფაილში უნდა იყოს მხოლოდ ერთხელ ნახმარი, ანუ შენ შეგვიძლია რომ ID მისცე ერთ ტაგს, სხვა ბევრ ტაგს ვერ მისცემ ერთ და იგივე ID-ს, ერთ და იგივე ID-ს. მაგრამ კლასი შეგვიძლია მისცე ერთ და იგივე ბევრ იმას რა ქვია ტაგს. მაგალითად მე თუ ამ პესაც ეს კლასი მივეცი და მეორე პესაც იგივე კლასი მივეცი, ან ნებისმიერ სხვა ტაგს. მე შემიძლია იქ სტაილიდან უთხრა რომ მოკლედ წერტილი არ უკვე კლასის აღნიშნული. იმას რომელსაც კლასი ექნება პარაგრაფი, ხო? color მიეცი red. ანუ მე ხა უთხრა რომ იპოვე ისეთი ტაგები, რომლის კლასიც არის პარაგრაფი და იმათი ფერი გახადე წითელი. ეხლა როგორც ხედავთ უკვე ორივე ფერი გახდა წითელი. ხო, ეს არის მეორე გზა, როდესაც შენ იგივე ფაილში გაქვს სტილები, ოღონდ ამ სტილებს შენ არ წერთ თქვენ მეგობრებო ტაგებში, ანუ ტაგებს ქვია inline სტილები, როცა ეხლა და ძალიან ცუდი და უშნო და უხეშიც იქნება, ხო, რომ ადგედა ყველა ტაგში, რომ ჩაუწერო თავის სტილი და ეს სტილები ხანდახან არის ხოლმე 7-8, შეიძლება 10-12 სტილის კონდეს, ხო, რომელიმე ტაგს. და ამიტომ კარგია თუ ეს იქნება გამოყოფილი. და ის სტილები, რაც ბევრ ტაგებს ერთნაირი აქვს, იმას თუ ცალკე კლასში გაიტან, ხომთლად უკეთესი. უკვე იდეალური ვარიანტი იქნება ეგ. ეს უკვე არის მეგობრებო, რაც უკვე გითხარით CSS. ეხლა მე შემოვიტან თქვენთან ახალ ტაგს და ამ ტაგს დავარქმევ და ეს ტაგი არის div. div არის უჯრა, ხო, რაღაცა ოთხკუთხედი, ხო, რაღაც, რომელსაც ჩვენ შეგვიძლია მივცეთ ზომა და ფერი და მომრგვალება და შეგვიძლია ჩვენთან გავასწოროთ სადაც გვინდა. მაგალითად, შემოვიტან divs, რომლის ID-ც იქნება სიტყვაზე first box. და დავხურავ ამ divs და ეხლა მე ჩავალ სტილებში და ვეტყვი რომ first box-ის სტილები იყოს შემდეგნაირი. ესე იგი, width-ი, ანუ სიგანე იყოს 200 პიქსელი, height-ი, ანუ სიმაღლე იყოს 100 პიქსელი და background color-ი იყოს black-ი. ანუ უთხარი რომ მოკლედ იყოს 200 პიქსელი სიგანეში, 100 პიქსელი სიმაღლეში background color-ი არის. უკანა ფერი იყოს ისა შავი. ეხლა თვითონ რაც შეეხება ამ სტილები, იცით თუ არა და ზეპირად საიდან უნდა იცოდეთ და ასე შემდეგ. მეგობრებო, რაღაც სტილებს ჩვენ თვითონ ისედაც ვიხმართ ხოლმე, რაც ხშირად გამოიყენება, მაგრამ ყველა სტილის ზეპირად დასწავლა არის სისულელი და ესე არავინ არ იქცევა და არც არავინ არ აკეთებს. უბრალოდ თქვენ უნდა იცოდეთ, როგორ უნდა იპოვოთ და სად უნდა იპოვოთ, რაც გჭირდებათ. ანუ ყველა სტილი და ყველა ტაგი ზეპირად არ სნია, როცა უბრალოდ ვიცი როგორ უნდა ვიპოვო Google-ში. ხო, ანუ თქვენ შეგიძლიათ რომ როცა რა სტილი დაგჭირდებათ, იმ სტილის შესაბამისი კოდი იპოვოთ და შემდეგ გაიგოთ როგორ უნდა გამოიყენოთ ესა თუ ის სტილი და რას აკეთებს ესა თუ ის სტილი და მისი მიხედვით შემდეგ გავაწყოთ ვებგვერდი. ეხლა საინტერესოა რა იქნება აქ, ხო? ანუ რომ დავარეფრეშე, როგორც ხედავთ, გამოჩნდა ჩვეულებრივი შავი ყუთი, შავი უჯრა, ესე რომ ვთქვა, ანუ ოთხკუთხედი, რომელსაც სიგანე აქვს 200 პიქსელი, სიმაღლე აქვს 100 პიქსელი და უკანა ფერი აქვს შავი. ანუ ჩვეულებრივ რას დავწერე, ის გამოჩნდა. ეხლა მე შემიძლია უთხრა, რომ border radius-ი იყოს 25 პიქსელი. თუ პროცენტი ეს ზუსტად აღარ მახსოვს, აბა ნახოთ, მე მგონი პროცენტი უნდა იყოს. პიქსელზეც მუშაობს. ანუ border radius-ი 25 პიქსელი უთხრა, რომ მოამრგვალე გვერდები. და მე შემიძლია, მე მგონი თუ არ ვწდები უთხრა პროცენტიც. და ეხლა უფრო ძალიან მოამრგვალა.
საერთო 50% რო უთხრა, სავარაუდოდ უნდა გახადოს წრე. ხო, წრე გახადა, ოღონდ არასწორი იმით, ხო? 50% უთხარი, რომ მაქსიმალურად მოამრგვალე შენი კუთხეები და გახადე მრგვალი. ანუ ესაც ერთ-ერთი ტაგი არის. ერთ-ერთი სტილი არის. კიდევ მეგობრებო, ერთ-ერთი სტილი არის თვითონ ბორდერი. შეგიძლია უთხრა, რომ ბორდერი, ანუ ის რა ქვია, საზღვარი, ანუ საზღვარი კონდეს 1 პიქსელი სისქის, კონდეს წითელი და კონდეს solid, ნიშნავს, რომ გადაბმული ხაზი იყოს. და აი როგორც ხედავთ, გავუკეთა ეხა 1 პიქსელი არ ჩანს, მოდი 3 პიქსელი მივუცეთ და უფრო კარგად დაინახოთ. აი 3 პიქსელი სისქის ჩარჩო გავუკეთა. ხო, ანუ საზღვარი გავუკეთა ამ ჩვენ მრგვალ დივს. დივი რეალურად უჯრა არის 4 კუთხედი, მაგრამ რახან მეუთხარი რომ ბორდერ რადიუსი, ანუ შემოუმრგვალეო, და შემოუმრგვალა. მე თუ ამას წავშლი და ამას თუ გავუშვებ, როგორც ხედავთ, ისე 4 კუთხედად გადაკეთდება და ამ 4 კუთხედს აქვს წითელი საზღვარი. ანუ წითელი ჩარჩო. ჩვენ შეგვიძლია რომ ამ დივში სიტყვაზე ამის background color-ი იყოს green-ი და ჩვენ შეგვიძლია რომ ამ დივში მე კიდე შიგნით რაღაც სხვა ტაგები გავაკეთოთ. მაგალითად, დივში კიდევ შიგნით გავაკეთოთ p ტაგი. და უთხრათ რომ this is my first tag in div. და დავხურო p ტაგი. ეხლა აბა რომ ვნახოთ რა იქნება. ესე იგი, ის ჩვენი აცებული ტექსტი ჩაჯდა იმ დივში, იმიტომ რომ მე რეალურად უთხარი რომ დივში ჩამისვი მეთქი p ტაგი. ანუ ეს იერარქია ჩვეულებრივად არის HTML-ში, ხო? ანუ რაღაც ტაგს თუ რაღაც ტაგში ჩასვავ, ჩვეულებრივ გადავა და ჩვეულებრივ ჩაჯდება ესე. ნუ p ტაგში ახლა დივს ვერ ჩავსვავდით, მივხვდით პარაგრაფის ტაგში ვერ ჩასვავ უჯრას, ხო? მაგრამ შეგიძლია რომ უჯრას ჩასვა სიტყვაზე ეს. ეხლა მე რომ ამას უთხრა რომ height-იც 200 პიქსელი იყოს და სიმაღლეც და სიგანეც 200 პიქსელიო, გამოვა ჩვეულებრივი კვადრატი. ეხლა ეს უკვე კვადრატია. ეს რაც შეეხებოდა მეგობრებო div tags. ნუ დავალება რაღაც ძალიან მარტივი გექნებათ div tag-ებით რაღაც უნდა გავაკეთოთ. ეხლა ნახეთ რა შეგვიძლია რომ გავაკეთოთ. ჩვენ ასევე შეგვიძლია რომ გავაკეთოთ მეორე div-ი. ოღონდ ეხლა ნახე რას ვიზავ, მე რახან მეორე div-საც მინდა რომ იგივე სტილები ქონდეს, ამიტომ ავდგები და ამ id-ს გადავაკეთებ კლასად. რომ ორივე div-ს ერთ და იგივე სტილი ქონდეს და ამ first box-საც წინ დავუწერ წერტილს და არა ds, იმიტომ რომ უნდა უთხრა რომ ეს არის კლასი და აი მეორე div-ი მიაბა იმის ქვეშ შეგრევა. მოდი აი ესე ვქნათ, აქ ჩავწეროთ რიცხვი პირველი და აქ ჩავწეროთ რიცხვი მეორე. და ნახე რას ვეტყვი, მე ვეტყვი სტილებში, აი first box-ის სტილის გარეთ, ახალ სტილს გავაკეთებ, პირდაპირ p-ს დავწერე, ანუ ამით მე ვეუბნები, რომ იმ გვერდზე რაც კი p ტაგი არსებობს, ყველას მიეცი ეს სტილი. ანუ არც id მოქვს, არც კლასი. ვეუბნები, რომ ყველა p-ს მიეცი ეს სტილი. და ვეტყვი, რომ font size იყოს სიტყვაზე 30 პიქსელი. ანუ ვეტყვი, რომ რეალურად ის ანუ რეალურად ეს ანუ ტექსტი იყოს დიდი, ანუ 30 პიქსელი იყოს იმის ტექსტის ზომა. და ამ div-ს ვეტყვი, რომ შენი text align-ი იყოს ცენტრში. ანუ ვეტყვი, რომ შენში რაც იქნება ტექსტი, ის ყველაფერი გაასწორე ცენტრში. და ამიტომ ადგება და იმ div-ებში ხო არის p. და იმ p-ს გაწევს ცენტრში. ანუ მივხვდით ხო რაც გავაკეთე, ეს ორივე div-ი ერთმანეთის ქვეშა, იმიტომ რომ არ მithქვია როგორ გაეკეთებინა და რახან მე ერთი div-ი ზევით გავაკეთე და მე იმის ქვეშ მეორე div-ი გავაკეთე, გვერდ კი არ დასვა, ქვეშ გააკეთე. გვერდ რო დავსვა, ამისთვის მჭირდება რომ უთხრა რომ float left. float left-ი არის რომ წაიღე და მიაწებე ყველაფერი მარცხენა კუთხეში, მარცხენა კუთხიდან დაიწყე. და ეხლა რეალურად ეს div-ი აიტანა ზევით. ანუ რატო? პირველ div-ს ხო უთხარი float left. ეს ნიშნავდა იმას, რომ პირველ div-ი მიასვი მარცხენა ზედა კუთხეში. მე მეორე div-საც ხო უთხარი float left, იმიტომ რომ მე რეალურად კლასში გავწერე და ეს კლასი შეეხება ორივე div-ს. მეორე div-იც ამან ადგა და მიასვა მარცხენა ზედა კუთხეში, იმ div-ის გვერდზე. ეხლა მე თუ მინდა რომ მეორე div-ი დავაშორო პირველ div-ს, სიტყვაზე ეს მიწეპებული რო არ იყოს, ამისთვის დამჭირდება რომ მეორე div-ს გავუკეთო id. ესეთ რაღაცას s div-ს დავარქმევ და მე უთხრა რომ s div-ს უთხარი რომ margin left-ი, ანუ მარცხენა მხრიდან დაშორება იყოს 20 პიქსელი. და ეხლა რეალურად მხოლოდ გამიწევს მეორე div-ს, ანუ პირველ div-ს ისევ დატოვეს იქ, იმიტომ რომ ეხლა კონკრეტულად მეორე div-ს უთხარი რომ გაწეული იყოს მეთქი margin. და ესეთი ორი ცალი ძალიან მარტივი
მწვანე კვადრატი გავაკეთე, რომელსაც აქვს მეგობრებო წითელი ჩარჩო. ანუ ამაში არაფერი რთული არ არის. არაფერი არ არის. ანუ ძალიან მარტივია, ხო, იმიტომ რომ რაღაცა შედეგს ეგრევე ვხედავთ C#-ისგან განსხვავებით, იქ დაკომპილირება მჭირდებოდა, გაშვება მჭირდებოდა, რაღაცა შავ კონსოლთან ქონდა ურთიერთობა, ხო, console application-ებში რასაც ვაკეთებდით ხოლმე და აქ არის უფრო მარტივი და უფრო კარგი, იმიტომ რომ უფრო მარტივია უბრალოდ, იმიტომ რომ შედეგს ეგრევე ხედავ, აქ რაღაცა შესვლი და უცებ აქვეთ დარეფრეშებით ვიზუალურად ხედავ იმ შედეგს, რაც შენ გააკეთე. ხო? ეხლა მოდი მეგობრებო, კითხვებზე გადავიდეთ. პირველი იყო ჭოპორტი, ანუ რას შვებით ეხლა ჩვენ ვთიშავთ ხმას სტრიმისას, რომ ჩემმა ხმამ არ შეგაწუხოთ მე ანუ Skype-ში ხო გესაუბრები და ამ იგივე ხმამ არ შეგაწუხოთ სტრიმიდან. სტრიმის ხმას ვთიშავთ და ვთავთ მიკროფონს. მეც დავაქედან მიკროფონს და თქვენ კითხვებს გავდივართ ესე ზეპირსიტყვიერად. პირველი მეგობრებო იქნება ჭოპორტი. ამიტომ ჭოპორტს თხოვ რომ მიკროფონი ჩართოს, გათიშოს სტრიმის ხმა და დამისვეს კითხვები იმაზე, რაც დღეს ვისაუბრე. თუ არ გაქვთ ჭოპორტიდან კითხვები, მაშინ შეგიძლია მოიწეროთ. აი ჭოპორტი იწერება, რომ კითხვები არ გვაქვს. აი ჭოპორტა მოიწერა, კითხვები არ გვაქვს. მაშინ აბა ბაღდადიდან არ მოგვს კითხვა, ფრონტის ლექციებსაც ვესწრებოდი და რაღაცები ვიცი. ძალიან კაი. ანუ ბაღდადიდან ესე იგი ბაღდადის წარმომადგენელი ფრონტის ლექციებსაც ესწრებოდა და რაღაცები იცის, რაც ძალიან კარგია, იმიტომ რომ გამოგადგებათ რეალურად აქ და აუცილებლად დაგჭირდება იქ იმ ცოდნის გამოყენება. და მაშინ ზუგდიდიდან მაინტერესებს ზუგდიდს აქვს თუ არა კითხვა და არც ჩვენ არ გვაქვსო ზუგდიდიდან მოიწერა და კარგით მაშინ გავაგრძელოთ. ანუ ჯერჯერობით კითხვები არ არის, რასაც მე ვუყურებ, ხო? შემდეგი კი გვაქვს ჩვენო, ძალიან კარგია, იმ ზუგდიდს აქვს კითხვა. მაშინ მე ხა ჩავთავ ჩემ მიკროფონს, თქვენ გათიშეთ სტრიმის ხმა. და დავუსვათ კითხვას Skype-ში. ამ კითხვას ჩვეულებრივ გაიგებენ კი, გვესმის. გამარჯობა. ხო, არ აქვს მნიშვნელობა. ხო, ანუ იქ რომ დავიწყეთ ობიექტზე ორიენტირებული პროგრამირება. პარადიგმები, კაპსულაცია და მეორე ეს მემკვიდრეობა და იქ რაღაც ვიდეოში და ხედავ. მე პოლიმორფიზმი არის მესამე. და კიდე აბსტრაქცია. ამერე მეოთხე რაღაც აბსტრაქცია, მე რაღაც წერილს გაგზავნა და მე კიდე არა, ძირითადი არის სამი, ანუ მემკვიდრეობითობა, ინკაპსულაცია და პოლიმორფიზმი და მეოთხე არის კიდე აბსტრაქცია, რომელსაც ეს ძირითად პრინციპად ართულია. ანუ ჩვენ რეალურად არ გავივლით მაგებს, იმიტომ რომ ჩვენ ვებგვერდების გაკეთების დროს ASP-ს, ანუ MVC-ში რეალურად არ დაგვჭირდება ეგენ. ამიტომ საჭიროდ ჩავთვალე, რომ ძირითადად არ გადამეტვირთეთ მაგ თემებით. მაგრამ რაღაცა როგორ? ანუ კიდე ის ანუ თვითონ რაღაც ის ხარდა ინტერფეისი შეფასებას ინტერფეისიც ვერ გავაკეთავს. ხო, ანუ არც ინტერფეისის გავლა არ გვაქვს, გეგმაში. ანუ C#-ის სიღრმეებში არ შევდივართ, იმიტომ რომ რეალურად რაც გვჭირდება, გვინდა რომ მხოლოდ ის გავიაროთ, ანუ MVC-ის შესწავლის დროს. იმიტომ რომ იმ რაღაცებს, რეალურად ინტერფეისებს და პოლიმორფიზმს და აბსტრაქცია შეიძლება სადღაც გამოვიყენოთ და
მე შეიძლება შევეხოთ, მაგრამ რეალურად იმ რაღაცებს ყოველდღიურობაში და ვებგვერდების გაკეთების დროს საშუალო სტანდარტული პროგრამისტი, საშუალო სტანდარტული ვებგვერდის გაკეთების დროს არ იყენებს. მე მგონი გაჭედა Skype-მა. ანუ მივხვდით ხო აი ხა სტრიმში ალბათ ისმის ჩარეხვა. ხო. ანუ მე თქვენ მე მგონი ირაკლი შენ გამოგიგზავნე წიგნი თუ სწორად მახსოვს შეიძლება ზვიას გაუგზავნე აღარ მახსოვს, მაგრამ რეალურად იმ წიგნში არის დეტალურად განხილული ყველაფერი ინგლისურად. თუ რამე კითხვა გექნება და შენ მაგ წიგნის გარჩევას დაიწყებ და მაგ თემების გარჩევას დაიწყებ, შემიძლია რომ კონკრეტულად შენთვის, ანუ შენ აგიხსნა ხოლმე ეგ თემები, ითხრა რაში გამოიყენება, რაში გვჭირდება, როგორ შეგვიძლია გავაკეთოთ და ასე შემდეგ. უბრალოდ ეს საზოგადოდ ლექციების განმავლობაში უკვე აღარ შევეხები ამ თემებს. ამიტომ თუ სურვილი იქნება უბრალოდ შენგან შეგვიძლია მომწერო Facebook-ზე როგორ წერ ხოლმე. და როცა დრო მექნება შეგვიძლია უბრალოდ გავიაროთ ხოლმე ეგ თემები. ანუ ეს როცა შენ გექნება თავისუფალი დრო. და რეალურად შენთვის ეხლა უფრო მნიშვნელოვანია და ნებისმიერ თქვენგანისთვის ეხლა ვინც მესწრება და ვინც არ მესწრება და ვინც მე ამ ლექციას უყურებს, რომ უფრო კარგად აითვისოს, ანუ ის რაც ჩვენ სიჩარჩი გავიარეთ და რა სიღრმეებამდე და რა დონემდე ჩვენ შევედით, ეგ ჩვენთვის ჯერჯერობით საკმარისია. თუ გჭირდება რომ უფრო მეტი ვისწავლოთ და უფრო მეტი გავიაროთ და კარგად ავითვისოთ ეგენა და გამოვიყენოთ არა მარტო ვებგვერდებისთვის, არამედ სხვა საქმეებშიც, მაშინ შემიძლია რომ და მე დაგეხმარო თამაში, ანუ რა თქმა უნდა, ოღონდ უფრო მნიშვნელოვანია ეხლა ამ ეტაპზე რომ თქვენ ფრონტი კარგად ისწავლოთ და ფრონტი კარგად დაამუღამოთ, იმისთვის რომ მე ვებგვერდების კეთების დროს ის რაც ჩვენ გჭირდება, ის გამოვიყენოთ, ხო, ის ცოდნა. ანუ ფრონტი ეხლა ამ კონკრეტულ ეტაპზე ჩვენთვის უფრო პრიორიტეტულია, ვიდრე სიტყვაზე აბსტრაქცია ან პოლიმორფიზმი, მაგრამ თუ ამით დაინტერესებული ხარ, კარგია და თუ ამით დაინტერესებული ხარ და შენ თვითონ ვერ არჩევ, შემიძლია მე დაგეხმარო გარჩევაში. ეგ არის და ეგ, რაც მინდოდა რომ მეთქვა. ამ თემას რაც შეეხება, ესე იგი დავალება გექნება ძალიან მარტივი რაღაც გასაკეთებელი ეს კუბიკებით ან პეტაგით და ასე შემდეგ, პეტაგი იქნება ჩასმელი დივში და ასე შემდეგ და დავალების გამოგზავნა მეგობრებო იქნება იგივენაირი, ანუ უბრალოდ ანუ ამ როგორც მე დღეს გავაკეთე, ანუ ტექსტ ფაილი შევქმნი, შემდეგ შევუცვალე ფორმატი HTML ფაილად გადავაკეთე და შემდეგ შიგნით დავწერე კოდი, იგივენაირად თქვენ გააკეთებთ ამ ყველაფერს და შემდეგ ამ ფაილს, ანუ ამ HTML ფაილს, რომელშიც მე ხა კოდი მიწერია და რომელიც არის ჩემი ვებგვერდი, ამ HTML ფაილს გამოვაგზავნით დავალების ფაილში. ასევე დაგილინკავთ იმ ვიდეოებსაც, რომელსაც უნდა უყუროთ ანის ლექციებს რაც შეეხება. რომ ეხლა ჩვენ უფრო კარგად შევისწავლოთ ფრონტი და შემდეგ რო არ გქონდეს რაიმე კითხვები ამასთან დაკავშირებით. დღეს რაზეც მინდოდა კიდევ მესაუბრა არის ის, რომ უფრო სწორად მოდი ამაზე მე შემდეგ ლექციაზე გესაუბრებით, ან იმის შემდეგ ლექციაზე გესაუბრებით. ანუ ესე იგი რამდენიმე ლექცია ჩვენ ფრონტს გავივლით რაღაც ეტაპამდე, JavaScript-საც გამოვიყენებთ შემდეგდან ფრონტში, bootstrap-საც შეიძლება შევეხოთ და შემდეგ ჩვენ დაგვჭირდება გავლა მონაცემთა ბაზების, ანუ მონაცემთა ბაზების რა არის, როგორ შევქმნათ მონაცემთა ბაზა და ასე შემდეგ. ამიტომ დღევანდელი ლექცია ჩვენ ამით დავასრულოთ. წინა ლექციას რაც შეეხება, თუ გჭირდებათ, აბა მოიწერეთ რამდენად გინდათ, რომ ჩვენ ახლა გადავიმეოროთ ის რაც გავიარეთ წინა ლექციაზე. ანუ რამდენად გჭირდებათ მემკვიდრეობითობის გადამეორება იგივე პროექტს გავხსნით და უბრალოდ ძალიან მარტივად აგიხსნით წინა ლექციაზე რა ვქენით. ან მოდი ნუ გამოიწერებით, მოდი ვქნათ ბარემ ეს, იმიტომ რომ გავიხსენოთ მემკვიდრეობითობა. ანუ წინა ლექციაზე მეგობრებო გავაკეთეთ ესეთი დავალება. ამოცანა უბრალოდ, ესე იგი გქონდა ერთი ზოგადი კლასი ქარი. ეს ქარი არის მანქანის კლასი ზოგადად, რომელსაც აქვს სამი ველი. ეს არის მოდელი, კოლორი, ანუ ფერი და ძრავის სიმძლავრე. და ამ მანქანის კლასს გავუკეთეთ კონსტრუქტორი პარამეტრებიანი, რომელიც იღებდა ამ სამცალ პარამეტრს, ამ სამიცალი ველისთვის და შემდეგ ამ პარამეტრებს, ანუ ამ ინფორმაციას აალაგებდა ამ ველებში. შემდეგ გავაკეთეთ კლასი ვენი, ანუ მიკროავტობუსი, რომელსაც უთხარი რომ ყოფილიყო იმ ქარ კლასის შვილი კლასი. ეს ნიშნავს იმას, რომ მე თავისუფლად შემიძლია, ანუ ამ ვენ კლასს შეუძლია რომ ნახოს
car class-ის ის ველები, რომელიც არის protected ან public მხედველობის არის. Protected-ი, როგორც უკვე წინაზე ახსენი, არის private-ზე ოდნავ უფრო ღია და public-ზე დახურული. ან private ველზე ღია ნიშნავს, რომ ჩვენ შეგვიძლია რომ იგივე კლასები, ანუ იგივე ველები დავინახოთ შვილი კლასებიდანაც და იგივე კლასიდანაც, რა თქმა უნდა, ანუ აი car-ის ველები შეგვიძლია დავინახოთ იგივე კლასიდანაც, ანუ car-იდანაც და ასევე სხვა კლასიდანაც, ანუ van-იდანაც. და არ შეგვიძლია დავინახოთ სხვა კლასიდან, ანუ პროგრამ კლასიდან, რომელიც არც van-ის შვილია და არც van-ში არ მდებარეობს, არც car-ის შვილია და არც car-ში არ მდებარეობს, ჩვენ ამ ველებს ვერ დავინახავთ ესე პირდაპირ. და გქონდა პარამეტრებიანი კონსტრუქტორი, რომლის საშუალებითაც ჩვენ წერდით ინფორმაციას ამ კლასის ველებში, მოდელში, color-ში და power-ში. შემდეგ ჩვენ გქონდა კლასი van-ი, რომელიც იყო car კლასის შვილობილი, ამ van-ს გქონდა თავისი ორი ცალი ველი. ერთი ველი იყო number of stop-ი და მეორე იყო distance. ეს ორი ველი იყო ამ კლასის კონკრეტული ველები, ანუ ამ კლასს რეალურად van-ს აქვს ორი თავისი ველი და ვინაიდან ეს არის car კლასის შვილობილი, კიდევ car კლასის სამი ველიც აქვს. ანუ შეუძლია რომ ამ car კლასის სამ ველს ისე მოიქცეს როგორც თავისას. და ამ van კლასს ჰქონდა კონსტრუქტორი van-ი, რომელიც იღებდა 5 ცალ პარამეტრს. და რეალურად ამ პარამეტრებს შემდეგნაირად ვექცეოდი. 3 ცალ პარამეტრს, ანუ 3 ცალ ინფორმაციას უშვებდი base კლასში, ანუ ამის მშობელ კლასში და მშობელი კლასის კონსტრუქტორი ახორციელებდა ამ სამი ველის მიხედვას, ესე რომ ვთქვათ, ანუ ამ სამი ველის ინფორმაციის კონკრეტულ ადგილებზე ჩალაგებას და ამ ორ ცალ ველს ინფორმაციას and number of stops და distance ამ კლასშივე ვამუშავებდი. და ნუ აქ properties-ი მქონდა number of stop-ი, რომელიც უბრალოდ მიბრუნებდა სტოპების რაოდენობას, მეტი არაფერს არ აკეთებდა. და მოკლედ აქ keyword-ი შემოვიდა this-ი და this წერტილი და შემდეგ ველის სახელი უზრუნველყოფს იმას, რომ რეალურად მე ვეუბნები ამ კლასს, რომ number of stop-ი არის შენი ველი და არა მშობელი კლასის ველი. მშობელი კლასის ველისთვის თუ მინდოდა მიმართა, უნდა გამომეყენებინა base keyword, base წერტილი და შემდეგ ავამიგდებდა, ეხლა რომ დავწერო base წერტილი და ავამიგდებს უკვე მშობელი კლასის ველებს. ხო, ეს ეხლა ამ კონკრეტულ მომენტში არ მჭირდება, იმიტომ რომ კონსტრუქტორი აკეთებს მეგობრებო ამ ყველაფერს. და კიდევ მქონდა bus კლასი, ზუსტად იდენტური, ორი მქონდა თავის ველი, number of drivers და destination-ი და მქონდა კონსტრუქტორი, რომელიც ისევ 5 პარამეტრს იღებდა, 3 პარამეტრს აგზავნიდა მშობელში და 2 პარამეტრს იტოვებდა თავისთან. და თვითონ უვლიდა ამ 2 პარამეტრს. ხო? ეს არის და ეს. შემდეგ შევქმნი van კლასის ობიექტი და ჩვეულებრივ 5-ვე ინფორმაცია, 5-ვე ველის ინფორმაცია გადავაწოდე ამ კლასის კონსტრუქტორს. რეალურად ამ Mercedes-ი ტექსტი, white ტექსტი და ეს 250 არის პირველი 3 ცალი, ეს მოდელი, color-ი და p იყო power-ი. ეს 3 ცალი ინფორმაცია რეალურად აი ამ ჩანაწერით გაუშვა მშობელში. და ჩვენ ასევე წინაზე ვნახეთ, რომ აი ამ ობიექტის შექმნის დროს შეიქმნა რეალურად მშობელი კლასის ობიექტი და შემდეგ შეიქმნა შვილი კლასის ობიექტი. ანუ ამით მე ვქენი რა. მე რეალურად ეს სამი ველი არ გაუკეთე შვილს, გაუკეთე მშობელს და რეალურად შემდეგ შვილმა გამოიყენა მშობელი კლასის ველები ისე როგორც თავისი. და ეს მე ვთქვი, რომ არის კარგი, იმიტომ რომ თუ შენ გაქვს რაიმე ისეთი კლასი, ან ისეთი კლასები, სადაც რამდენიმე ველი ყველა კლასში მეორდება, შენ შეგიძლია რომ გააკეთო მშობელი კლასი, ეს განმეორებადი ველები გაიტანო მშობელ კლასში და შემდეგ შენ მოექცე ამ კლასებს ისე, რომ თითქოს ამ კლასს აქვს თავისივე ველები, ანუ მშობელი კლასის თავისი ველებიც და მშობელი კლასის ველებიც არის როგორც თავისი. ანუ ამაში გამოგვადგება მემკვიდრეობითობა და ამიტომ არის კარგი. ეს მინდოდა მეგობრებო მე თქვენთვის რომ მე თქვა დღეს დღევანდელი ლექცია ამით დასრულებულია, დავალებას დავდებ დღეს ღამე ან ხვალ დილით და დაგილინკავთ ასე იმ ვიდეოებს, რომელსაც უნდა უყუროთ ჩემი ლექციის გარდა ამის ვიდეოებს, რომ კარგად გაიგოთ ფრონტი და ყველაფერი რომ იყოს თქვენთვის გასაგები. მოკლედ ამ ეტაპზე მე თქვენ გემშვიდობებით და შემდეგი დღეს არის სამშაბათი, შემდეგი ლექცია იქნება შაბათს 11 საათზე. სავარ თუ შეიცვალა დრო და სიტყვაზე
2 საათზე იყო ისევ მე ამას თქვენ შეგატყობინებთ ჩვეულებრივ როგორც გატყობინებდით ხოლმე მაგრამ სავარაუდოდ არ შეიძლება და იქნება 11 საათზე აბა ნახვამდის დღევანდელი ლექცია ამით დასრულდა